მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. თქვენ წინაშია ოშო ძენ ტარო და ალბათ ხვდებით უკვე რომ თქვენთვის გაიშლება ოშო ძენ ტარო და კლასიკური ჩვეულებრივი კარტი. ნახოთ აბა რა ინფორმაცია ექნება ამ ორ დასტას თქვენთვის. დღეს თქვენთვის ვისაუბრებ ასეთ თემაზე: რა მოვლენათა ცენტრში აღმოჩნდებით უახლოვეს პერიოდში? აბა ვნახოთ. რა მოვლენათა ცენტრში აღმოჩნდებით უახლოვეს პერიოდში? თქვენი როლი ამ სიტუაციაში და ზემოქმედება აი ამ პროცესების, აი ამ სიტუაციის ზემოქმედება თქვენზე, თქვენს ცხოვრებას ან მიმართებაში. ესე იგი, რა მოვლენათა ცენტრში აღმოჩნდებით უახლოვეს პერიოდში? ნახოთ აბა რა პასუხი ექნება თქვენთვის ოშო ძენ ტაროს. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. დავიწყოთ. რა მოვლენათა ცენტრში? აბა ვნახოთ რა ხდება. მომავლის სიტუაცია რა მოიჩქარეს თქვენ ცხოვრებაში, ანუ რა მოვლენათა ცენტრში აღმოჩნდებით უახლოვეს პერიოდში? რა სიტუაცია იქნება ეს, რა მოვლენა იქნება? თქვენ რაღაც დაბნეულს ხედავთ ეხლა ამ ეტაპზე, რაღაც ქაოსი გაქვთ გონებაში, რაღაც არეული აზრები, არ იცით როგორ მოიქცეთ. ეხლა ასე ხედავთ. აქ არის რაინდის ღრუბლები, არკანი. ეს ნიშნავს რაღაც, იცით როგორ, აი რაღაც გინდათ გამოხვიდეთ ჩიხიდან და აი ვერ გამოდიხართ. არეულობა, ქაოსია თქვენს გონებაში. ქვეცნობიერიც მაინც და მაინც დიდად არ აქტიურობს და ვერაფერს ვერ კარნახობთ. აქვე ჩანს თითქოს საჭიროებს თქვენი სხეული და თქვენი სული კურნებას, განკურნებას, რაღაცა მკურნალობას, უფრო ემოციური სახის, ვინაიდან აქ არის წყლის მეფე და ეს არის უფრო მეფე საერთოდ როგორც ცეცხლის ენერგია, მაგრამ თან პლუს წყალი, ანუ ცეცხლის წყალი ასე გამოდის, რაღაცა ისეთი მძიმე ემოციებთან გაქვთ რაღაცა საქმე, მძიმე ემოციებიდან ვერ აღწევთ თავს. აბა ვნახოთ რა მოვლენათა ცენტრში, რა მოვლენები გიახლოვდებათ, რა მოვლენა გიახლოვდებათ. Ну, ეს არის გაცნობიერება, არის მთავარი არკანი, მე-7 არკანი. მე-7 არკანი, ეს არის სიტუაცია, როცა რაღაცას აცნობიერებთ და აი გინდათ რომ გამოხვიდეთ რაღაცა ჩარჩოდან, გინდათ რომ გამოხვიდეთ და აღწიოთ თავი ამ რაღაც თქვენ მარწუხებს, რაღაც სიტუაციას, რომელშიც აი თითქოს გახრჩობთ. თითქოს გახრჩობთ და ცილთ აი განთავისუფლებას. ეს შემოხვეულია მთლიანად თქვენზე და გინდათ რომ რაღაცა აიძროთ, მოიცილოთ ძალის მიერ. აბა ვნახოთ. ნახოთ შემდეგ მომავლის მომენტები, რა სიტუაციაში შეიძლება აღმოჩნდეთ. ადამიანის ან ადამიანების ან სიტუაცია, რომელიც ცდილობს თქვენ საწინააღმდეგოდ იმუშაოს. თითქოს თქვენი მოტყუება უნდა, თითქოს თქვენი ჩათრევა უნდა აი ამ რაღაცა საქმეში მოტყუებით, გესმით? პიროვნება, ან იცით რა არის, ძალიან თითქოს მომხიბლავია ეს საქმე თუ ეს ადამიანი. შეიძლება რაღაცა საქმეც იყოს, ძალიან მომხიბლავია. აი თქვენ გიზიდავთ, იცით? ეს თითქოს გჯერათ, ენდობით ამ საქმეს თუ პიროვნებას, კიდევ გეუნებით. ორივეს ვამობ, ან საქმეა, ან პიროვნება.
რომელშიც აღმოჩნდებით თქვენ უახლოეს პერიოდში. თქვენ გეუბნებათ ეს საქმე თუ ეს პიროვნება, რომ მენდე წამომყევი მე. მე შენ სიკეთეს მოგცემ, მაგრამ ზურგს უკან, გესმით, იმალება რაღაცა სხვა. მისი ინტერესებიდან გამომდინარე. გესმით, რაღაცა იმალება, მიღმა. ამიტომ ფრთხილად იყავით. ვნახოთ, როგორ გამოდიხართ ამ სიტუაციიდან. ამ სიტუაციიდან თქვენ გამოდიხართ, რა თქმა უნდა, იმედგაცრუებული და ცოტა არ იყოს დამფრთხალი. და ვნახოთ ეს ყველაფერი როგორ ჩაივლის. თქვენი შესაძლებლობები. იცით რა არის, ეს მიიღეთ როგორც ერთგვარი განსაცდელი თქვენ. მიიღეთ ერთგვარ განსაცდელი და ეს არის სამყაროს გაკვეთილი. ამ გაკვეთილს თქვენ ნორმალურად ჩააბარებთ, მინდა გითხრათ, რომ თქვენი გამოცდილება და თქვენი გონიერება მოგცემთ იმის საშუალებას, რომ თქვენ მშვიდობიანად გამოხვიდეთ აი ამ სიტუაციიდან. მოდით ვნახოთ, აბა რა პასუხი ექნება ჩვეულებრივ კარტს. ამასთან დაკავშირებით. ამასთან დაკავშირებით ვნახოთ. ესე იგი, რა მოვლენათა ცენტრში აღმოჩნდებით უახლოვეს პერიოდში? აბა ვნახოთ. რა ინფორმაცია ექნება? კარტს, კლასიკურ კარტს. აბა ვნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ? როგორ ხედავთ თქვენ ეხლა? როგორ ხედავთ თქვენ ეხლა? დესტრუქციული ძალების ზეგავლენის ქვეში მყოფებით. როგორც აქ ამოვიდა, აი ისე. დესტრუქციული ძალები, ეს არის დაკავშირებული ემოციებთან და ეს არის დაკავშირებული კვერთხები, სამიანი ჯვარი. ეს არის რაღაცა საქმე, საქმესთან დაკავშირებით, რაც თქვენ ქონდათ ჩაფიქრებული. გესმით, მთელი ყურადღებით ხართ მიქცეული ამ საქმისკენ და მოდით ვნახოთ, აბა ეს საქმე ძალიან მოქმედებს თქვენზე. ათიანის თასები, ათიანის გულები, ეს არის დაკავშირებული გრძნობებთან, ოჯახთან, შეიძლება დაოჯახებასთან, ზოგადად დაოჯახებასთან. თქვენ გვიტავთ ეს გრძნობები, ძალიან მოქმედებს თქვენს ემოციებზე და როგორც ვხედავ, რატო უნდა იმოქმედოს ემოციებმა, თუ სათქვენოთ არის, ხო? თუ თქვენ გახარებთ ეს ურთიერთობა. რა თქმა უნდა, ეს ასე არ არის ყველაფერი, როგორც თქვენ გინდათ. აბა ვნახოთ, როგორ არის ეს ყველაფერი? როგორ არის ეს ყველაფერი? აქ ჩანს თქვენი ოცნება, შვიდიანის გულები ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით და აგრეთვე უსიამოვნება, კონფლიქტი. ძალიან ისეთი კონფლიქტი. ეს არის დაკავშირებული პირად ურთიერთობასთან, აი ეს საკითხი. კონფლიქტური სიტუაცია. ეხლა ვნახოთ, რა მოვლენათა ცენტრში აღმოჩნდებით უახლოვეს პერიოდში. რა მოვლენათა ცენტრში აღმოჩნდებით უახლოვეს პერიოდში? აბა ვნახოთ. ისევ ამოდის მაგიური ზეგავლენის ქვეშ ყოფნა. მაგრამ ეს როგორი ის არის, იცით, მაგიური ზეგავლენა? ძალიან ისეთი ნეგატიური ადამიანების გან წამოსული ენერგიების ზეგავლენის ქვეშ იმყოფებით. ეს არ არის შავი მაგია. თქვათ, არ გეგონოთ, რომ აი ვინმე რაღაცას გიკეთებთან რაღაცა. ეს არის უფრო შურიანი, მოშურნე ადამიანებიდან წამოსული ენერგიები, რომლებიც აი რაღაც ერთ მთლიანობაში უკვე სერიოზულ უარყოფით ენერგიას წარმოადგენს. და რვიანის ხმლები. ეს თქვენ გაქცევთ რაღაც ისეთ ჩიხურ მდგომარეობაში, როცა თქვენ არ იცით როგორ მოიქცეთ, გესმით. თან აქ ჩანს კიდევაც, რომ ზურგი გაქვთ ჩქცეული ამ ეტაპზე ტაძრისკენ. და მე გირჩევთ, რომ ან მედიტაციური გზით, ან ლოცვების გზით დაამყაროთ სამყაროსთან კავშირი. ხო, ვნახოთ შემდეგ, განვაგრძოთ.
განვაგრძოთ სიტუაცია, რომელიც მომავლიდან მოდის. სამიანის მონეტები, სამის მონეტები, რაღაცა, აი ეს სამიანის მონეტები. იცით რა არის ეს, რაღაც უსიამოვნებას ნიშნავს და აი ამ მოვლენათა ცენტრში იმყოფებით. თქვენ ჩანხართ. თქვენ ჩანხართ რვიანის მონეტები ჩანს და თქვენი მონდომება ჩანს, რომ გამოხვიდეთ ამ სიტუაციიდან გამარჯვებული. გამოხვიდეთ ამ სიტუაციიდან გამარჯვებული. აბა ვნახოთ შემდეგ რას ყვეუნება. ექვსიანის ხმლები, მიგრაცია ჩანს, ან კონფლიქტის ზონიდან გასვლა, ან მიგრაცია. აბა ვნახოთ ეს მიგრაცია თუ კონფლიქტის ზონიდან გასვლა. ვნახოთ აბა, ლაპარაკი არის უფრო, აი მე მგონი ეს უფრო მიგრაცია. ლაპარაკი არის ფულზე და მიგრაციაზე. აი ამ ფინანსური მდგომარეობის გაუმჯობესებაზეა საუბარი. შემდეგ ვნახოთ აბა კიდევ თქვენი სიტუაცია, თქვენი მდგომარეობა ამ სიტუაციაში, რომელშიც აღმოჩნდებით უახლოვეს პერიოდში. ამოვიდა შვიდიანის კვერთხები. შვიდიანის კვერთხები აქაც ჩანს, თქვენი დიდი მონდომება. თქვენი დიდი მონდომება, რომ რაღაცნაირად დააღწიოთ თავი აი ამ სიტუაციას. ეს დესტრუქციული ენერგიები, მაგიური ზეგავლენა, ასე ვთქვა, დესტრუქციული, აი გამოჩნდა თქვენი, რაც დაკავშირებული იყო ემოციებთან და პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. შემდეგ ზოგადად ისევ მაგიური ზეგავლენა გამოვიდა, ოღონდ მანიპულაცია ვიღაცა ადამიანების მხრიდან, ან რაღაცა სიტუაციების მხრიდან მანიპულირება ჩანს თქვენი. გესმით? მანიპულირება. ესეც ერთგვარი, რა თქმა უნდა, მაგიური ზეგავლენა. მაგრამ ეს უკვე ჩანაფიქრი არ არის, ესე რომ აი ვთქვათ, გაგიკეთოს ვიღაცამ რაღაცა. უბრალოდ აი ადამიანების მხრიდან მოდის აი ეს ნეგატიური, აი ეს ენერგია, ან და შეიძლება სიტუაციაც. შემდეგ ესე იგი გამოჩნდა მიგრაცია ფინანსებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ეს არ არის კონფლიქტიდან გასვლა, ეს უფრო ფინანსებზია საუბარი. შემდეგ ვნახოთ აბა, ეს არის კვერთხების დედოფალი. აქ უკვე ჩანხართ თქვენ, როგორც ეტყობა, მე ვსაუბრობ ქალბატონზე. აქ ჩანს კვერთხების დედოფალი, რომელიც გაძლიერებულია რაღაცა, იცით? უკვე ამდენი რამის მერე უკვე გაძლიერებულია. ის ფლობს უკვე გამოცდილებას, ცოდნას, სიბრძნეს. Ну, რაღაცა აი განსაცდელების საფუძველზე. შემდეგ ვნახოთ აბა. შემდეგ იმედის გაცრუება ქალბატონისგან. ქალბატონისგან, რომელიც რაღაცას პირდება და საუბარია ამ ქალბატონთან. აგრეთვე ამოდის აქ ოთხიანის თასები და ბრასთან დაკავშირებული, ეს არის ემოციებთან დაკავშირებული. აი კი ბატონო, ხუთიანის კვერთხები. დაიმახსოვრეთ, ქალბატონთან, რომელიც რაღაცას კპირდებოდათ თქვენ და ჩანს შემდეგ კონფლიქტთან დაკავშირებული ემოციები, დათრგუნულობა. აი ამ ეს სიტუაციები გელოდებათ უახლოვეს მომავალში, უახლოვეს პერიოდში. შემდეგ ამოდის შვიდიანის მონეტები, ეს არის როგორი არგანიცით, როცა ადამიანს უნდა რომ მიიღოს რაღაც თავისი უკვე შექმნილიდან, უნდა რომ დაინახოს რაღაცა შედეგი, მაგრამ ამ შედეგით არის უკმაყოფილო. გესმით? უკმაყოფილო ხართ თქვენ რაღაცა აი შედეგისგან მიღებული, აი ეს რაღაცა საქმისგან მიღებული შედეგით. და ალბათ სავარაუდოდ აი ეს თქვენი უკმაყოფილება მოდის აი ამ ქალბატონიდან. ეს ქალბატონი დაკავშირებული აი ამ დესტრუქციულ, არა უფრო სწორად აი ამ მაგიურ ზეგავლენას, რომელიც მანიპულირებას ახდენენ. გესმით? აი ეს რაღაც სიტუაცია თუ ადამიანები თქვენს მანიპულაციას ახდენენ. შემდეგ ვნახოთ აბა ამ სიტუაციიდან თავის დაღწევა. ცხრიანის ხმლები ჩანს, ცხრიანის ხმლები თქვენი, რა თქმა უნდა, უსიამოვნება ჩანს აი ამ და აი ამ მანიპულირებასთან დაკავშირებით და აბა როგორ აღწევთ თავს. ეხლა ამაზე ფიქრი ჩანს. ეხლა იცით რა არის? ეხლა მე მინდა რომ მოდის რაღაცა ისეთი ინფორმაცია, რომელიც ვერა და ვერ გაიხსნა
პოზიტიური მიმართულებით. ისევ და ისევ მოდის. მოკლედ ეს რაღაცა მანიპულირება და ეს დესტრუქციული ენერგიები, რა თქმა უნდა, თავისებურად მოქმედებს თქვენზე, თქვენ ცხოვრებაზე და ასე ადვილად არ ხდება აქედან თავის დაღწევა. ეხლა ეს ინფორმაცია ვიღაცაზე რეზონირდება, ვიღაცისთვის აბსურდია, ხო? ამიტომ ვიზედაც რეზონირდება, იმან მისმინოს. ესე იგი, აქ ჩანს თითქოს კოშმარიდან გამოსვლა. კოშმარიდან გამოდიხარ თქვენ ამ გაუგებრობებიდან. თქვენ მიგრაცია ჩანს, მიგრაციასთან დაკავშირებით რაღაცა საუბარი ჩანს ქალბატონთან, თითქოს ამ ქალბატონიდან აი ეს რაღაცა ცრუ დაიმედება ჩანს და ჩანს კიდევ იცით რა არის, ეს ხუთიანის კვერთხები, ეს არის უსიამოვნება აი ამ საკითხთან დაკავშირებით და აი ამ თქვენი რაღაცა განხორციელებული საქმიდან მიღებული უკმაყოფილება ჩანს. შემდეგ ჩანს თქვენი ესე იგი გაურება, რომ არ იცით ახლა რა გზას დაადგეთ და ნახოთ ახლა ამის მერე გრძელდება კიდევ. მინდა დაგანახოთ, ნახეთ სამხელა ინფორმაცია მოდის. აი, ვიღაცის ინფორმაცია მოდის, ვიღაცა ადამიანის. და მინდა ახლა ეს ყველაფერი ალბათ იმედია ისე არ დარჩება და გამოვა, კვანძი გაიხსნება, ხო? ესე იგი თქვენ არჩევანის წინაშე დადგებით, რომ რა გზას დაადგეთ, რა გზას. ტვინი მუშაობს, გონება მუშაობს, ქვეცნობიერიც მუშაობს და აბა ნახოთ ახლა. აჰა, კი ბატონო, ძალიან კარგი, რვიანის თასებიც ამოვიდა. რვიანის თასები. რაღაცა გადის თქვენგან, აბა ვნახოთ რა გადის თქვენგან. უსიამოვნება გადის თქვენგან, შემოკარგო და თქვენ თავისუფლდებით და აღწევთ, ნახეთ, სამიანი თასები. ეს არის გამარჯვება. გამარჯვებით გამოდიხართ თქვენ აი ამ და გაიხსნა კიდევაც კვანძი. გამარჯვებით გამოდიხართ თქვენ ამ გაუგებრობიდან, თავს აღწევთ ვიღაცების რაღაცა სიტუაციის მხრიდან მანიპულირებას და აბა ვნახოთ დესტრუქციასთან დაკავშირებით როგორ, აჰა, დესტრუქციასაც აღწევთ თავს. ეს არის ცხრიანის მონეტები, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ დესტრუქციას კი აღწევთ თავს, რომელიც დაკავშირებული იყო თქვენს პირად ურთიერთობასთან, მაგრამ მარტო ხედავთ. მარტო ჩანხართ გესმით, აღწევთ თავს, აი ამ რაღაც დესტრუქციულ ძალას, რომელიც მუშაობდა თქვენს პირად ურთიერთობაში, მაგრამ ხედავთ მარტოს. კმაყოფილი ხართ თქვენი ფინანსური მდგომარეობით, მაგრამ პირადი ურთიერთობით უკმაყოფილო. შემდეგ ვნახოთ, ესე იგი აი რაღაც აი აქ ჩანს ფინანსურ საკითხებთან დაკავშირებით რაღაც გამარჯვება ჩანს, თქვენი ჩანაფიქრის მიღწევა ჩანს და თქვენი ჩანაფიქრი ვნახოთ, აბა, თქვენ ჩანაფიქრთან დაკავშირებით ეს ორიანის თასები ჩანს, ზოგადად ტაროში ეს არის შეყვარებულები, მაგრამ ამ შემთხვევაში ზოგადად არის სასურველი კარტი. სასურველი კარტი და ზოგადად მის ინფორმაცია არის, რომ მიაღწევთ თქვენ რაღაც სასურველ, აი თქვენს მიზანს. აქა მოვიდა კიდე ხუთიანის მონეტები და ხუთიანის მონეტებიც აგრეთვე არის, რა იცით? ხუთიანის მონეტები ეს არის, ერთი წამით. ხუთიანის მონეტებთან დაკავშირებით აბა ვნახოთ. ხუთიანის მონეტების ამბავი მაინტერესებს. ხუთიანის მონეტების, აქვე ამოვიდა ხუთიანის თასებიც. ხუთიანის მონეტები, ეს არის სასიხარულო, ზოგადად აი ამ ფინანსურ საკითხებთან დაკავშირებით, სასურველი არკანი და ორი ხუთიანი ამოვიდა, ეს ნიშნავს საუბარი, სასიამოვნო სასურველი საუბარი ფინანსებთან დაკავშირებით. იცით რა, საკმაოდ დიდი ინფორმაცია წამოვიდა, ვიღაც კონკრეტული ადამიანების ინფორმაცია და მე ის მიხარია, რომ ესე იგი კვანძი იხსნება, დიდი ხნით არ გაგრძელდება ეს რაღაცა მოსალოდნელი ეს პალასა, რომელიც საკმაოდ ნეგატიური იყო, მინდა გითხრათ, როგორც პირად ურთიერთობაში, ასევე ფინანსურ საკითხებში და თქვენ აღმოჩნდებით აი ამ უახლოვეს ამ მოვლენათა ცენტრში
და შეიძლება ითქვას ერთგვარი რაღაცა თავგადასავალი გამოჩნდა ადამიანის თავგადასავალი, რომელსაც თავს აღწევს მშვიდობიანად, მშვიდობიანად აღწევს თავს. ეს უკვე კარგია. ხო, აი მინდა გაჩვენოთ, ნახეთ რამდენი არკანები დამჭირდა იმისათვის, რომ ბოლოს გამეკვლოთ, როგორ აღწევთ თავს თქვენ, აი ამ რაღაცა გაუგებრობებს. ხო, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწკაპეთ, დალაიქეთ, თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული, და ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ უკვე გეცოდინებათ წინასა, რა შეიძლება მოხდეს და რომ ეს ყველაფერი მშვიდობიანად გადაწყდება და მშვიდობიანად გაივლით, რო იტყვიან აი ამ ნეგატიურ პალასას, ნეგატიურ ენერგეტიკულ ველს. მშვიდობიანად ყველაფერი კარგად იქნება, თქვენ მიაღწევთ თქვენს დასახულ გეგმებს და მიზანს. მაგრამ რა შეეხება პირად ურთიერთობას, აქ ჩანს ამ რაღაცა დესტრუქციული ენერგიებისგან, დესტრუქციული პიროვნებისგან თავის დაღწევა, ჩანს თქვენი რაღაცა პერიოდი მარტოობა, მაგრამ ეს მარტოობა თითქოს კარგიც არის. ეს არის ერთგვარი აი რო იტყვიან დამარტოხელება და თქვენ გადახედავთ გესმით, თუ რა მოხდა, როგორ მოხდა, გადაფასებას მოახდენთ გესმით თქვენ ცხოვრებაში, თუ რა მოხდა და აი ამ განსაცდელიდან თქვენ გამოიტანთ სათქვენოდ, აი რაღაც ღირსშესანიშნავს გესმით, აი რაღაცა ჭკუის სასწავლებელს, იმიტომ რომ ყოველი განსაცდელი, ხო, აი მთავარი ყველა ჯამთელად ვიყო და კარგად ვიყო, თორე დანარჩენი საერთოდ ზოგადად განსაცდელი, ჩვენ გვევლინება როგორც აი ჩვენი სულიერი მენტალური განვითარებისთვის, ჩვენ განსაცდელები უნდა გამოვიყენოთ აი ასეთნაირად, ჩვენი ჭკუის სასწავლებლად და სწორი ნაბიჯების გადადგმისთვის. ხო, პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577 343. ეს ინფორმაცია წერია ვიდეოს ქვემოთაც, დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენსავე შეკითხვებზე გავშალოთ ტარო ან კარტი. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაძლიერებული, გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და მშვიდობიანი და ბედნიერი დღეები ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.